ჩემი დაეხლა გასწავლეთ ზემოდან ალვის გაკეთება, რომელიც ჩემი წინაპრები აკეთებდნენ. ახალ წელს სხვა საშუალება არ იყო, ნამცხარი არ იყო, იმდენი შაქარი არ იყო, იმდენიც ის არ იყო და ამას ჭირდებოდა თაფლი, ამას ჭირდება დაქმაზე, ჭირდება კარაქი ან ერბო. ხოდა ასე აკეთებდი ჩვენ წინაც. სხვა საშუალება არ ჰქონდა, ჯერ მოვშუშენდით ფქვილს. მოუშუშენდით ფქვილსა, ფქვილი უკვე მოუშუშა, თან მიიღოს წითელი ფერი. დავასხათ ბაქმაზი, მეტი არ უნდა რომ ძალიან წითელი არ გამოვიდეს. დავადოთ ცხიმი, დავაყაროთ შაქარი, დავასხათ წყალი რომ ადუღდეს. და დავზილოთ. ასე მიზმოდით ჩვენ. ასე. მოვზილანდით მუჩში. ასე გავაკეთებით თეფშებზე, მერე ამას არ მოვიგანდით, ეს უკვე რომ წავიდო და მეკლე, ამას ჩაულაგენდნენ ყველაფერსა და ჩაუდებდნენ ჰალვასაც. მერე ამას ცეცხლზე დავადგათ და მერე მოთმობა და მოძურება თავისით. ესეთი იყო ჩვენი ტრადიცია, რა ვიცი, ბევრი რამ იყო, მაგრამ ის აღარ მახსოვს.